Политикури коалиција Картули Оснебис лидерма Виджин Еванишума мцхетам Тјентис мажоритар депутатебис кандидатеби даасахела. Тјенечи кандидати јуристи Закарија Куцнашвили икнеба Душечи журналисти Иракли Триполски. Мцхеташи екими Димитри Хундадзе Казбекши ки нейрохирурги Мириан Циклаури. Виджин Еванишума кандидатебис дамсахурებაზე ისაუბრა თემას პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე განაგრძობს. Торнике Иванишума традиционалат მოსახლეობასთან ამორჩეულთან შეხვედრისას დაასახელა კანდიდატები ამ რეგიონში მცხეთამთიანეთში შენ როგორც კი აღნიშნე ესენი იყვნენ ესენი არიან დიტო ხუნდაძე მცხეთის რაიონში ეს ადამიანი არის ექიმი Иванишума ის აღნიშნა რომ ეს ადამიანი გარკვეული პერიოდი მისი ოჯახის მისი პირადი ექიმიც იყო ივანიშვილის სიტყვის გამოსვლის შემდეგ კომენტარები უკვე თავად მაჟორიტარებმა გააკეთეს ამიტომ იმიტომ რომ ხალხს მაინც აქვს შიში იმიტომ რომ ჩვენ ვართ უპასუხისგებლო ხელისუფლების ხელში რომელიც არის სამსრულო ყველაფერზე ხალხს ეხა ყველას ვერ მოთხოვთ გმირობას ამიტომ მათთან არის უშუალოდ სამუშაო ინტენსიური სამუშაო შესრულებელი უნდა შევიდეთ ყველა ოჯახში ყველა სოფლებში აქ არის ტოლვითა დასახლება სადაც მუშაობენ ზონდერ ბრიგადები ამას არ ჭირდება დამოკლეს Тянетис районში ქართული ოცნებას Тянетис районში ქართული ოცნებას წარმოადგენს ზაქარია ქუცნაშვილი როგორც ეს ადამიანის ადვოკატია თავად ბიზნაშვილი ივანიშვილის ადვოკატიც იყო ჩვენ შეგვიძლია მის კომენტარი მოვისმინოთ მე როგორც წარმოადგენელს დამევალა რომ ეს კამპანია კიდევ უფრო გავაფართოვო და კიდევ უფრო რეალური გავხადო ის გამარჯობა რა გამარჯობაც ქართულ ხალხს და თიანელებს წადია ასე რომ ჩვენ ყოველდღე შრომობთ და იმ პირიდან უკვე ეს ახალი მოვალეობას მე თიანელებთან ერთად მომატანიებდით გამარჯობას რა შეეხება დუშეთის რაიონს დუშეთის რაიონში ბიზნა ივანიშვილმა დაასახელა ირაკლი ტრიპოლსკი კანდიდატად ძალიან კარგად ვიცი დუშეთის რაიონი, თა ვიცი, ფთის პრობლემები ვიცი. დიდი ხანია მე ვარ ფთისა და ბარის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია არსებობს. კავშირი იმის ვიცე-პრეზიდენტი ვარ. პროგრამაც ვიცი ძალიან კარგად, რა ჭირდებათ, რა უჭირთ, როგორ უჭირთ, ჩამოვივლი თემამ. სოფლებს დაველაპარაკები, ვიცნობ მე ამ ადამიანებს, უმეტესობას ვიცნობ, ვისაც არ ვიცნობ. გავეცნობი და ასე შემდეგ. გაჩეხება ყაზბეგის რაიონის კოალიციის ლიდერმა ამ რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად დაასახელა მირიან ციკლაური რომელიც შეხვედრაზე გარკვეული რაღაც ოჯახური პრობლემების გამო არ იმყოფებოდა მადლობა გიორგი პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე საუბრობდა